ფორციონები ობა ყოველას აბსოლუტურად იმისთვის რომ ჩვენ დღეს მოგვესა შესაძლებლობა რომ ამ ფორმატში შევხვედროთ ერთმანეთს ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე გვესაუბრა როგორიც არის ბავშვთა უფლებები და დღეს ჩვენი ძირითადი შეხვედრა შეეხება ბავშვის უფლებათა დაცვის კოდექსს რომელიც შედარებით ახალი სამართლებრივი აქტია და ძალიან ბევრი ნოვაციის სიახლე შემოვტანი არის ის ჩვენ საკანონმდებლო სივრცეში და არა მხოლოდ საკანონმდებლო სივრცეში აი ამ საკანონმდებლო აქტიდან გამომდინარე სახელმწიფო ხელისუფლების ყველა ორგანოს არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება ეს საკანონმდებლო ორგანო, აღმასრულებელი სასამართლო ხელისუფლება, მუნიციპალური ორგანოები, ჩვეულებრივი, ფიზიკური თუ იურიდიული პირები, ძალიან ბევრი ვალდებულებები წარმოგვიშვებს, ზოგადად ბავშვის უფლებების დაცვასთან დაკავშირებით. მისასალმებელია და პოზიტიურად არის შესაძლებელი ის ფაქტი, რომ ჩვენ გვაქვს ერთიანი კოდიფიცირებული საკანონმდებლო აქტი ბავშვის უფლებების კოდექსის სახით. ასევე თქვენ ალბათ თვითონ თქვენგანს ხშირად გაგიგიათ ხოდრიათ ან დარწმუნებული ვარ რომ გაცნობილ ხართ კიდეც და გსმენით ისეთი ნორმატიული აქტის შესახებ როგორიც არის არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი მაგრამ დღეს ჩვენ დღევანდელი შეხვედრის ფორმატში საუბარი არ გვექნება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსთან დაკავშირებით არამედ დღეს ჩვენ ძირითადად ვისაუბრებთ ბავშვის უფლებების კოდექსთან დაკავშირებით თუმცა თუ კი შეხვედრის მიმდინარეობის ფორმატში გარკვეული შეკითხვები წარმოგვიშვებათ ან რაღაც თქვენთვის საინტერესო საკითხი გაჩნდება გთხოვთ რომ მოინიშნოთ და ჩვენ ამაზე აუცილებლად გავამახვილებთ ყურადღებას ვეცდები რომ თქვენთვის საინტერესო საკითხებზე ვუპასუხო ამომწურავად და დასაბუთებულად. ეხლა რაც შეეხება დროულად დავკარგოთ, აუცილებლად მინდა სანამ უშუალოდ საკითხების განხილვაზე გადავიდოდეთ, რომ დღევანდელი შეხვედრის ორგანიზატორებს ძალიან დიდი მადლობა უთხრა ამ შესაძლებლობისათვის და მინდა რომ უსურვო წარმატება სამომავლოდ საქმიანობის განხორციელების პროცესში. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ აი ამ საკითხს პირველი 2019 წლის აი სექტემბრის თვიდან უკვე საქართველოს პარლამენტმა მიიღო ახალი კანონი, ეს არის ბავშვის უფლებათა დაცვის კოდექსი. ეხლა ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რომ 2019 წლამდე საქართველოში არ არსებობდა რაღაცა კანონი, რაც ბავშვთა უფლებების დაცვას რეგულირებას შეეხებოდა. არა, მანამდეც ჩვენ გვქონდა რაღაცა კანონმდებლობები, ოღონდ ეს იყო მიბნეული, მაგალითად სამოქალაქო კოდექსში, ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსში, შრომის კოდექსში, არასრულწლოვანთა მავნეს ეგავლენისაგან დაცვის შესახებ საქართველოს კანონში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა, კარგი არის ის, რომ 2019 წელს ერთიანი კოდიფიცირებული აქტის სახით მიიღეთ ჩვენ ბავშვის უფლებების დაცვის კოდექსი, კარგია, რომ სახეზე გვაქვს კოდიფიცირებული დოკუმენტი. სხვათა შორის, ხაზი უნდა გავუსვათ იმ გარემოებას, რომ აი ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე წარმოგვიშვა ვალდებულება იმისა, რომ ჩვენი ეროვნული კანონმდებლობა ქონოდა ჰარმონიზებული ზუსტად საერთაშორისო ნორმებთან და საერთაშორისო სტანდარტებთან და აი ამის გამოძახილი და აი ამ ნაკისრი ვალდებულებების შესრულების და რეალიზების ერთ-ერთი მაგალითი გახლავთ სწორედ ის, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო ბავშვის უფლებათა დაცვის კოდექსი. ეხლა აი ამ კოდექსის მიხედვით გარკვეული ინსტიტუციები, ანუ სიახლეები შემოდის, ახალი ტერმინები გვხვდება, რაც აქამდე არ იყო ასე ვთქვათ ჩვენ საკანონმდებლო სივრცეში. მოდი ჯერ განმარტოთ აი ამ კოდექსის მიხედვით ვინ ითვლება ზოგადად ბავშვად. და კოდექსი გვეუბნება და ჩანაწერს ამბობს, რომ ბავშვი ეს არის ადამიანი, რომელსაც არ შესრულებია 18 წელი. ანუ 18 წლამდე ასაკს მიუღწევდა პირი მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად, ეს არის ბავშვი და სხვათა შორის ეს არ არის ეროვნული სტანდარტი, არამედ საერთაშორისო სამართლებრივი სტანდარტიც არის ასეთი და ბავშვთა უფლებების დაცვის კონვენციაც მათ შორის ბავშვად განსაზღვრავს ადამიანს, რომელსაც არ შესრულებია 18 წელი. თუმცა ჩვენ ეს არ გავაიგივოთ არც ერთ შემთხვევაში სამართლებრივი პასუხისმგებლობის დამდგენა საკად, ანუ რას გულისხმობ ამ კონკრეტულ შემთხვევაში. მაგალითად, ის სამართლებრივი პასუხისმგებლობა მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი არის 14 წლის, ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობის მიხედვით ის სამართლებრივი პასუხისმგებლობაში ბავშვის მიცემა შეიძლება განხორციელდეს 14 წლის ასაკიდან. რაც ეხება ადმინისტრაციული წესით პასუხისმგებლობას, ადმინისტრაციული წესით პასუხისმგებლობის ასაკი ეს გახლავთ უკვე 16 წელი. აი, შრომით ქმედუნარეობას 16 წლის ასაკი ბავშვები შეიძლება იმყოფოდნენ შრომის სამართლებრივ ურთიერთობაში, ოღონდ აუცილებლად მათი კანონიერი წარმომადგენლის თანხმობით და ასე შემდეგ. უბრალოდ მინდა მიჩნა გავაბლო და ძალიან კაფიოდ ვისაუბრეთ ჩვენ ის, რომ ერთი არო ბავშვის უფლების კოდექსის შესაბამისად და ასევე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის მიხედვით ბავშვი უფლება ადამიანი, რომელსაც 18 წელი არ შესრულებინა, თუმცა ეს კავშირში არ არის პასუხისმგებლობის დამდგენა საკთან. სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა 14 წლის ასაკიდან წარმოიშვება, ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევის რაც შეეხება, აქ უკვე 16 წლის ასაკიდან დგება პასუხისმგებლობა. ბავშვის უფლების კოდექსის შესაბამისად ჩემოკარგებო მნიშვნელოვანი რომ დადგინდა ტერმინი როგორიც არის მოზარდი. მოზარდა თქმულება ადამიანი რომელიც არის 10-დან 14 წ
წლამდე ადამიანი ჩვეულებრივ მოზარდი. მნიშვნელოვანია რომ ბავშვთა უფლებების კოდექსის სიახლე გახავთ ის რომ მან ახლებურად განმარტა ოჯახის როგორც ინსტიტუტის ცნება და ახლებური დეფინიცია მოგცა ჩვენ ოჯახისა და თქვა ესეთი რაღაც არავი ოჯახი ეს არის საზოგადოების ერთადი უჯრედი ასე თქვა ის დაწესებულება ასე თქო წარმონაქმნი სადაც ბავშვი იზრდება სადაც მას უნდა შეექმნას გარემო კეთილდღეობისთვის საზოგადოების უფასოან წევრად გაზრდისთვის ჩამოყალიბებისთვის და როგორც წესი ოჯახი შედგება ბავშვისგან ბავშვის მშობელისგან დისგან ძმისგან და ბავშვის აღზრდაზე პასუხისმგებელი სხვა ნებისმიერი პირისგან ასევე შემოვიდა ესეთი ტერმინი აი ამ კოდექსის მიხედვით ეს ის სიახლე როგორც არის აი ამ ზრუნველობის მიღმა დარჩენილი ბავშვი ლოგიკური ია ბუნებრივია რომ ზრუნველობის მიღმა დარჩენილი ბავშვი ეს არის ისეთი ბავშვი რომლის მიმართაც ადღეღამისო ანუ 24 საათიანი მეტფალყურება არ ხორციელდება მშობელთა მხრიდან და კანიერი წარმომადგენლების ან ბავშვის აღზრდაზე პასუხისმგებელი სხვა რომელიმე ნებისმიერი პირის მხრიდან სახელმწიფო თქვა რომ მას აქვს სისტემა და მას შემდეგ რაც კანონი ამოქმედება და პრაქტიკულ რეალიზებას დაიწყებს სახელმწიფომ აიღო პოზიტიური ვალდებულება იმისა რომ შექმნას ბავშვის დაცვასთან დაკავშირებით მთელი რიგი სისტემა ეს არის ბავშვის ეს ეროვნული სისტემა და ასევე ჩვენ გვაქვს ახალზე ბავშვის მხარდაჭერის ეროვნული სისტემა. რა ვალდებულებები აიღო სახელმწიფო აი ამ სისტემებიდან გამომდინარე და რა უნდა შეასრულო სახელმწიფო იმისთვის რომ ანუ რეალურად დაიცვას ანუ ბავშვის უფლებები და თავისუფლებები და ის ძირითადი მიზანი შეასრულოს რის გამოც კანონმდებლობა ეს საკანონმდებლო აქტი მიიღო და ბავშვის უფლების კოდექსის მიღების დეკლარირებული მიზანი და ერთადერთი მიზანი გახლავთ ის რომ ბავშვის კეთილდღეობის დაცვა მომხდარიყო ბავშვის ძირითადი უფლებების თავისუფლების დაცვა მომხდარიყო აი ამ კოდექსის შესაბამისად საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად საერთაშორისო სამართლებრივი და ნორმების შესაბამისად და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია რომ ბავშვთა უფლებების კოდექსი მართალია ახდენს არასრულწლოვანი ბავშვის ძირითადი უფლებების ასე ვთქვათ დეკლარირებას თუ რა უფლებები გააჩნია არასრულწლოვანს რა უფლებები გააჩნია ბავშვს თუმცა აქვე ერთი ძირითადი მაგრამ გასდევს აი ამ კოდექსს რომ ანუ მხოლოდ იმ უფლებებით არ შემოიფარგლება რაც ბავშვთა უფლებების კოდექსში არის გაწერილი ეს კანონი არ უარყოფს სხვა უფლებებს რაც შეიძლება მიმდინარე ან დარგობრივ კანონმდებლობაში იყოს გაწერილი, რაც შეიძლება საერთაშორისო სამართლებრივი ნორმებიდან გამომდინარეობდეს, რაც შეიძლება ეროვნულ კანონმდებლობაში იყოს იმპლემენტირებული და ასე შემდეგ. რაც ეხება ან ძირითად სისტემებს, რაც სახელმწიფოს გააჩნია და რისი ასე ვთქვათ, პრაქტიკულად შექმნის ვალდებულება იყოს სახელმწიფომ თავისთავად, ეს არის ბავშვის დაცვის ეროვნული სისტემა და ეს არის ბავშვის მხარდაჭერის სისტემა. ბავშვის დაცვის ეროვნული სისტემა ჩამოყალიბება ეს არის სახელმწიფოს მიერ მიღებული კანონები, სახელმწიფოს მიერ შემუშავებული პოლიტიკა, სახელმწიფოს მიერ შემუშავებული სერვისების მომსახურება, რითაც სახელ აი რისკები რაც შეიძლება შეიქმნას და წარმოშოს ბავშვის უფლების დაცვასთან დაკავშირებით აი ამ რისკების პრევენცია უნდა მოახდინოს სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის რომ მინიმუმამდე დაიყვანოს რისკი იმისა რომ ბავშვი განცალკევდეს თავისი ოჯახისაგან და თუ ეს არის ამ შეუძლებელი ისეთი მექანიზმი ისეთი ალტერნატიული ზრუნვის პროდუქტი უნდა შექმნას რომ ანუ რაც შეიძლება ეს მტკივნეული აი ისინი რა ქვია მომენტები იყოს პრაქტიკულად ანუ როგორმე სახელმწიფო მხრიდან რომ აი ყველანაირი პირობა უნდა შექმნას ბავშვის იმისთვის რომ ანუ თანასწორობის პრინციპი თანაბარი მოპყრობის პრინციპი მისი ძირითადი უფლებები და თავისუფლებები იყოს დაცული რაც ახება ბავშვის ძირითად უფლებებს ანუ თვითონ თუ ჩვენ აი ამ კანონს სტრუქტურულად განვიხილოთ პირველი თავი ზოგადად ეხება აი მიზნების პრინციპების დეკლარირებას არის ტერმინთა განმარტება და მეორე თავზე როცა გადავდივართ უკვე მეორე თავი, აი არასრულწლოვანი ძირითადი უფლებების და თავისუფლებების დეკლარირებას ახდენს და ძალიან კარგია ნიშანდობლივია რომ პირველი უფლება, რასაც კანონმდებელი მიგვითითებს, ეს არის ზუსტად ბავშვის არასრულწლოვანი ღირსების დაცვა. ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი სახელმწიფო უწყება, მუნიციპალური ორგანო, ფიზიკური იურიდიული პირი არის ვალდებული რომ ბავშვის ღირსება დაიცვას. ანუ ეს ბავშვის უფლების ღირსების დაცვა შემოიტანა ნომერ პირველ საკითხად ერთ-ერთ ყველაზე ესეთ ღირებულ უფლებად კანონმდებლობა და გაწერა აი ზუსტად მეოთხე მუხლით რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს ბავშვის ღირსების დაცვის ვალდებულება და მეხუთე მუხლში ესეთი მნიშვნელოვანი პრინციპი შემოიტანა კანონმდებლობა როცა ჩვენ ბავშვის უფლებებზე ვსაუბრობთ ეს არის ბავშვის საუკეთესო ინტერესებისთვის უპირატესობის მინიჭება ანუ ჩვენ არ აქვს მნიშვნელობა ვინ ვიქნები
მოსამართლეები, გაუმძიებლები, პროკურორები, სოციალური მუშაკები, ფსიქოლოგები, ექიმები, ვინც ვისაც მასწავლებლები, ვისაც აქვს პრაქტიკული ურთიერთობა არასრულწლოვანთან, ხომ მშობელთან, გვაქვს ვალდებულება, რომ მათთან დაკავშირებით, არასრულწლოვანთან დაკავშირებით, ნებისმიერი გადაწყვეტილების მიღებისას მათ საუკეთესო ინტერესებს მივანიჭოთ უპირატესობა. ეხლა დაისმება ლოგიკური შეკითხვა, რომ რა არის ეს საუკეთესო ინტერესები, როგორ უნდა მივხვდეთ ჩვენ, რომ ანუ ეს არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი? Да, ано эс არ არის რაღაცა არ არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი, ხო? აი ამ შეკითხვაზე ჩვენ საკანონმდებლო დონეზე ესეთი პირდაპირ და ცალსახა განმარტება, დეფინირება ბავშვთა უფლების კოდექსიდან გამომდინარე არა გვაქვს. განსხვავებით იგივე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსისგან, იმიტომ რომ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში მაგათეთ მესამე მუხლი ამბობს, რომ აი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსისათვის არასრულწლოვანი საუკეთესო ინტერესი ნიშნავს ბავშვის განათლებას, მის დაცვას, სოციალურ უსაფრთხოებას, კეთილდღეობას, განვითარებას. ანუ ჩამოსწეს, რომ აი ეს არის ბავშვის საუკეთესო ინტერესი, მაგრამ ბავშვთა უფლებების კოდექსში ჩვენ ასეთი პირდაპირი ხასიათის განმარტება არ მოგვეპოვება კანონმდებლობის მიერ, ესე ცხადად რეგლამენტირებული, თუმცა ამბობს მეხუთე მუხლი, ესე ზოგად ჩანაწერს გვიკეთებს, რაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ლავირების შესაძლებლობას იძლევა იმასთან დაკავშირებით, რომ ანუ საუკეთესო ინტერესები უნდა დაადგინდეს თითოეულ ბავშვთან მიმართებაში ინდივიდუალურად უნდა განისაზღვროს, რა არის ამ თუ ბავშვთან მიმართებით მისი საუკეთესო ინტერესი. Да, რა თქმა უნდა, ამ დროს მხედველობაში უნდა იქნას მიღებული ისეთი ფაქტორები, როგორიც არის სოციალური ფაქტორები, კულტურული ფაქტორები, აი ბავშვის ასაკი, განვითარების დონე, თუ როგორ აღიქვამს ის თავის თავს გარემოში და ასე შემდეგ, ან მრავალი ნიშნის და მახასიათებლების მიხედვით. თუმცა კრიტერიუმები, რაზე დაყრდნობითაც უნდა განისაზღვროს ბავშვის საუკეთესო ინტერესი, ეს არის განსაზღვრული მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. კერძოდ ეს გულისხმობს იმას, რომ ანუ აუცილებელია, როცა ჩვენ ვადგენთ ბავშვის საუკეთესო ინტერესს, პირველ რიგში მოვუსმინოთ ბავშვის აზრს. ანუ ბავშვის აზრის მოსმენა და ბავშვის აზრის გათვალისწინება არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოსავალი წერტილი, რომლის ანუ გატარების ანუ იმპერატიული ვალდებულება გაგვაჩინია ჩვენ მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად. და ასევე ნებისმიერი ადამიანი, რომელიც მუშაობს არასრულწლოვანთან, რომელიც მუშაობს ბავშვთან, მას უთუოდ უნდა ჰქონდეს სპეციალიზაცია. ანუ სპეციალური კურსები უნდა ჰქონდეს გავლილი, მას უნდა ჰქონდეს ლება იმისა, მათ შორის აკრამდებულ დონეზე დაშვება იმისა, რომ იმუშაოს არასრულწლოვანთან და სხვადასხვა შეიძლება იქნება ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე შემიძლია ვისაუბრო, რომ მაგალითად ადვოკატი ვერ მიიღებს სამოქალაქო წესით, თუნდაც სისხლის წესით ან ადმინისტრაციულ სამართლებში მონაწილეობას, თუ კი ის არ არის სპეციალიზებული ადვოკატი აი ამ მიმართულებით. მსგავსი სპეციალიზაცია მოქმედებს მოსამართლეებთან მიმართებით, პროკურორებთან მიმართებით, ასევე სხვადასხვა შეიძლება ექიმებთან მიმართებით, რომლებიც იგივე არასრულწლოვანთან შობის და ასე შემდეგ. კანონის ვალდებულებაა, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც სამსახურებროდ აქვს ვალდებულება, რომ ჰქონდეს ურთიერთობა, ან მას აქვს შემხებლობა ბავშვის უფლებების და არასრულწლოვანების უფლებების დაცვასთან დაკავშირებით, ვალდებულია, რომ ის იყოს სპეციალიზებული ამ მიმართულებით. ანუ მისი კვალიფიკაცია, მისი პროფესიული უნარჩვები უთუოდ უნდა შეესაბამებოდეს ბავშვის უფლებების დაცვის სტანდარტს. და რაც მთავარია, როცა ჩვენ ვესაუბრობთ არასრულწლოვანს, როცა ჩვენ განვუმარტავთ თუნდმის უფლებას არასრულწლოვანს, ან მაგალითად სამართლო პროცესში, როცა არასრულწლოვანი იღებს მონაწილეობას, მას ისეთი ენით უნდა ვესაუბროთ, რომ ეს მისთვის იყოს გასაგები, იყოს აღქმადი, ის იგებდეს, იაზრებდეს, თუ რა პროცესში იღებს მონაწილეობას. მას უნდა ჰქონდეს ზუსტი და ჯეროვანი განმარტება მის უფლებებთან დაკავშირებით, იმ საალბათო შედეგთან დაკავშირებით, რაც შეიძლება დადგეს აი ამ კონკრეტული საქმის წარმოებიდან. ბავშვს აქვს უფლება ეფექტურ, სამართლიან, თანმიმდევრულ, სწრაფ მართლმსაჯულებაზე შემოკარგება. ანუ სხვა ბევრი უფლებებიც გააჩნია, მაგრამ რატომღაც აი მართლმსაჯულების უფლები გამომახვილა ეხლა განსაკუთრებული ყურადღება და ასევე ბავშვის ერთ-ერთი უფლება არის ცხადია, აი მეექვსე მუხლში ძირითადი უფლებების თავში კანონმდებლობა გაწერა, რომ ბავშვს აქვს სიცოცხლე და გაუმახლებლობა, აი მაგალითად სიცოცხლის და პიროვნული განვითარების უფლებები ცოტა ქვედა მუხლებში ჩამოწია კანონმდებლობა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს უმნიშვნელო უფლებებია ცხადია, მაგრამ აი ის რო ღირსება უნდა იყოს ასე ვთქვათ დაცული და განსაკუთრებული, ის რო აიღო, აი რა კურსი რო აქვს აქ კანონმდებლობას ამ მიმართულებით, უბრალოდ ამის ხაზგასმა მინდოდა თქვენთვის ესე ვთქვათ სახელდობრო. ეხლა რაც შეეხება გარდა სიცოცხლისა და პიროვნული განვითარების უფლებებისა, ცხადია არასრულწლოვანი
თან მიმართებით უნდა იყოს დაცული თანასწორობის პრინციპი. თანასწორობის პრინციპი ამ დისკრიმინაციის დაუშვებლობა, ეს ჩვენ ვიცით, საქართველოს ყველა ადამიანი არის განურჩევნა თანასწორი, რასისა, კანისფერისა, ენისას, ქესისა, რელიგიური, პოლიტიკური კუთვნილებისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო ძალიან ბევრი მაკვალიფიცირებელი ნიშანია, მე-11 მოხუცი საქართველოს კონსტიტუციისა, ძველი კონსტიტუციის მე-14 მოხლე ყო, მაგრამ ეხა მე-11 მოხლე არის, როგორც თქვენ თვითონ ისევე არის ცნობილი და აი მე-7 თანასწორი მიდგომა დისკრიმინაციული მოპყრობა ბავშვთა მიმართებით არის დაუშვებელი და არის აკრძალული. აქ მინდა განსაკუთრებული ყურადღება გაუმახვილო იმაზე, რომ აი სახალხო დამცველის მანდატიც ამ მიმართულებით თქვენ იცით, რომ საქართველოს როცა საუბარი ანტიდისკრიმინაციულ მანდატთან დაკავშირებით, ანუ ეს გააჩნია როგორც საერთო სასამართლოებზე დისკრიმინაციის ფაქტ საქართველოში ადგენს როგორც საერთო სასამართლოები, ასევე ანტიდისკრიმინაციული მექანიზმი გააჩნია საქართველოს სახალხო დამცველსაც, ხო? და ბავშვთა უფლებების დაცვის ნაწილში ვრცელდება ეს და ზუსტად აი ამ კანონმა, ბავშვთა უფლების კოდექსმა დაავალდებულა სახალხო დამცველი, რომ შეექმნა სპეციალური მექანიზმი მათ შორის ბავშვის საჩივრების განხებისა, ანუ როდესაც არასრულწლოვანი მას მიმართავს, რომ დაირღვა რომელიმე კონკრეტული უფლება არასრულწლოვანისა და ბავშვისა, სახალხო დამცველს უნდა ქონდეს ეფექტური მექანიზმი, სხვათაშორის ამ ეტაპზე დეპარტამენტიც არსებობს სახალხო დამცველის, ანუ სახალხო დამცველის აპარატში, რომელიც უშუალოდ აი მიმართულებით მუშაობს საპარლამენტო ანგარიშებში და ასე სპეციალურ ანგარიშებში ეთმობა საკუთი ყურადღება შეიძლება ითქვას აი ბავშვთა უფლებების დაცვის საკითხს, თუმცა ამ კოდექსმა კიდევ ერთხელ დაავადებულა სახალხო დამცველი როგორც ძლავრი მექანიზმის შექმნას და აი ამ ბავშვთა უფლებების დაცვის კუთხით გააქტიუროს მუშაობა. ჩემთვის ძალიან საყვარელი მუხლი არის აი ბავშვთა უფლებების კოდექსში, ანუ ესეთი მნიშვნელოვანი უფლების დეკლარირება სახდეს. მეორე მუხლი, რაც ბავშვის ისეთ უფლებას ადგენს, როგორიც არის აზრის მოსმენის უფლება. და აი ბავშვს აქვს უფლება, რომ მოუსმინო ნებისმიერ საკითხზე, ნებისმიერ გადაწყვეტილების მიღებისას რამაც შეიძლება ბავშვის უფლებაზე გავლენა მოახდინოს. და აი მეორე მუხში იმპერატიულად გაწერა კანონმდებელმა ესე დაავალდებულა ყველა, რომ ბავშვს მოუსმინე ყოველთვის, როცა მას აქვს სურვილი იმისა, რომ გამოხატოს თავისი პოზიცია რაღაც საკითხთან დაკავშირებით, რაც გავლენას ახდენს პირდაპირ და უშუალო გავლენას ახდენს მის უფლებაზე და არ შეიძლება ამ უფლების შეზღუდვა, ანუ ბავშვის მოსმენის უფლება, მოსმენის უფლების შეზღუდვა იმის გამო, რომ მაგალითად ასაკის გამო, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტატუსის გამო, ან რაღაც ქესის ნიშნის გამო მაგალითად, ან რაიმე დისკრიმინაციური ნიშნის მიხედვით, აი პირდაპირ აუკრძალა ნებისმიერ პირს კანონმდებლობა, რომ აი როცა ბავშვს უნდა რომ იყოს მოსმენილი, მისი უფლება რომ ის უნდა იყოს მოსმენილი და რა თქმა უნდა მისი პოზიცია გათვალისწინებული, რა თქმა უნდა მისი ასე ვთქვათ ინტერესების გათვალისწინებით, ეს აპრიორი იმას არნიშნავს, რომ ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ, ცხადია, რასაც არასრულწლოვანი თქვის, ან მისი საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით, გონივრული მისადაგების პრინციპის გათვალისწინებით ცხადია. ბავშვს აქვს პირადი და ოჯახური ცხოვრების უფლება. რას ნიშნავს ეს, ანუ რა მოიაზრა ამაში კანონმდებლობა? აი ამაში კანონმდებლობა ეგეთი რაღაცა გვითხრა ჩვენ, რომ ბავშვს დაბადებისთანავე აქვს უფლება იმისა, რომ მისი დაბადების ფაქტი იყოს რეგისტრირებული, ბავშვს აქვს უფლება იმისა, რომ ქონდეს მოქალაქეობა. რა არის მოქალაქეობა? ხო, ეს არის პირის სამართლებრივი კავშირი სახელმწიფოსთან. ხო, ასე ძველი განმარტების შესაბამისად, დოქტრინალური განმარტების შესაბამისად, აქ როგორც პოლიტიკური, ასევე სამართლებრივი კავშირის მოიაზრებოდა ადამიანის სახელმწიფოსთან, თუმცა დღევანდელი განმარტების შესაბამისად, რაც აი დღეს არის მიღებული აი თანამედროვე მედიცინების ეს დაიყვანება სამართლებრივი კავშირამდე ადამიანის სამართლებრივი კავშირის სახელმწიფოსთან და ზუსტად ბავშვს გააჩნია უფლება იმისა, რომ დაბადებისთანავე მისი დაბადების ფაქტის რეგისტრაცია განხორციელდეს, მას ქონდეს მოქალაქეობა, ბავშვს აქვს უფლება იმისა, რომ ცხოვრობდეს და იზრდებოდეს ოჯახში და პიროვნული აღზრდისა განვითარებისთვის სათანადო პირობები უნდა იქნას შექმნილი. ბავშვს აქვს პირადი მიმოწერის უფლება და ესეთი კაცრი ჩანაწერი გააკეთა კანონმდებლობა, რომ ბავშვის პირად მიმოწერაში უკანონო და დაუსაბუთებელი ჩარევა არის დაუშვებელი. ნახეთ რა მხელა ვალდებულება შემოიღო ესეთი, შეიძლება ეს პრაქტიკაში იყოს რთულად გასაანალიზებელი, მითუმეტეს ჩვენს ქვეყანაში არსებული რაღაც ისეთი სტიგმის ან რაღაცა ჩამოყალიბებული ტრადიციის ან დამკვიდრებული აღზრდის მეთოდების გათვალისწინებით, ხო? ეს არ არის ჩვენი ქვეყანდელი საუბრის და განხილვის შედეგი, თუმცა აი ესეთი რაღაცა ჩადო კანონმდებლობა დაგვიწესა, რომ ანუ დაუსაბუთებელი და უკანონო ჩარევა არ აქვს მნიშვნელობა ვისი მხრიდან ბავშვის პირად მიმოწერაში არის დაუშვებელი და ეს ფაქტი წარმოადგენსო კანონდარღვევასო. ცხადია, ყველა ბავშვს აქვს განათლების უფლება და აი შემოვიდა ისეთი ტერმინი ბავშვთა უფლების კოდექსშიც, როგორც არის
ინკლუზიური განათლების უფლება. და რას ნიშნავს ეს ინკლუზიური განათლების უფლება? ეს არის, ანუ თანაბარი ხელმისაწვდომობა განათლებისა, არ აქვს და რაც თავარია ხარისხიანი განათლების უფლება, არ აქვს მნიშვნელობა სწავლების რომელ საფეხურს ეხება ეს? ადრეული სკოლამდელი ზოგადი სრული პროფესიული უმაღლესი განათლება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ინკლუზიური განათლების ხელმისაწვდომობა უნდა უზრუნველყოს სახელმწიფომ, ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, ყველანაირი რესურსის მობილიზება უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ ხარისხიანი ინკლუზიური განათლება გახადოს ხელმისაწვდომი ბავშვისთვის. ეხლა ცხადია, ჩვენ საუბრობთ უფლებებზე და ყოველთვის ჩნდება ხოლმე თანდების შეკითხვა. კარგია, რომ ეს დეკლარირებულია, კარგია, რომ ეს კანონის დონეზე არსებობს, მაგრამ რა კეთდება იმისთვის, რომ ამ ყველაფრის პრაქტიკული რეალიზება მოხდეს, ხო? უდიდესი პრობლემა არის ეს. ეს არის აი უმწვავესი პრობლემა, ძალიან დიდი გამოწვევა და ჩვენ როცა მივიღეთ 2015 წელს არასოწმენთა მართლაცულების კოდექსი, ყველა ერთხმად მართლა ერი ბერი ყველა ერთხმად საუბრობთ, რომ რა კარგია, რომ ესეთი კარგი საკანონმდებლო აქტი მივიღეთ, ბავშვთა უფლებებს დავიცავთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენს ქვეყანაში ისეთი ვაი ის არსებობს, რომ შეიძლება გქონდეს ძალიან კარგი კანონები, აი რომელსაც შეშურდება, აი არ ვიცი, ძალიან ბევრ ქვეყანას ისეთი კარგი დახვეწილის საკანონმდებლო აქტი გქონდეს, მაგრამ უდიდესი პრობლემები აი ამ კანონის პრაქტიკაში ახსრულების თვალსაზრისით. თუ ამ კანონს არ ექნება სანქტანო მხარდაჭერა ფინანსური კუთხით, მატერიალური, ინტელექტუალური რესურსის თვალსაზრისით, ხო? ანუ რაც არ უნდა კარგი კანონები არსებობდეს, თუ მას ახსრულების ეფექტური მექანიზმი თან არ სდევს, ეს მხოლოდ რჩება ფურცელზე გაწერილი სიტყვები, რომელსაც არავითარი პრაქტიკული შედეგი არ მოყვება. აი, მე არ მინდა, რომ ბავშვთა უფლებების კოდექსი აი ამ კანონების რიგში ჩადგეს. სახელმწიფომ აიღო ვალდებულებები, რომ უზრუნველყოს თერგი პროგრამებისა და ანუ რაღაც სერვისების შექმნას, რომ ბავშვთა უფლებების იყოს დაცული და დაუნახავები უნდა ვიყოთ ალბათ ის პოზიტიური ძვრები, რომ არ შევნიშნოთ, რაც სახელმწიფომ ამ მიმართულებით გადადგა, თუმცა რა თქმა უნდა ჯერ გასაკეთებელი მართლა ძალიან ბევრია და ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემური სფერო გვაქვს ბავშვთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებით. ძალადობის მსხვერპლი ბავშვები ქუჩაში, მათხოვარი მაწანწალა ბავშვები, ანტისაზოგადოებრივ საქმიანობაში ჩაბმული ბავშვები, შვილებასთან დაკავშირებული საკითხები და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი საკითხებია, რაც ასეც მე ხშირად პრაქტიკული საქმიანობის დროს დაწყდები ხოლმე და სამწუხარო ჯერ აი ამ პრობლემების მოგვარება არ ჩანს. თუმცა ეს სხვა მსჯელობისაგანია, ეხა მინდა რომ ისევ კანონს მიუბრუნდე და კანონზე გავამახლოს თქვა ყურადღება. აი შემდეგი მნიშვნელოვანი უფლება, რაც ამ კანონმა შემოიტანა და რომლის დეკლარირებაც მოახდინა, გახლავთ ის, რომ ბავშვის უფლება ჯანმრთელობის დაცვაზე და აი უმაღლესი სტანდარტით უნდა იქნას დაცული ბავშვის ჯანმრთელობის უფლება. აი სახელმწიფომ ყველაფერი უნდა გააკეთოს, რომ აი უმაღლესი ხარისხის ჯანდაცვის სისტემა და ეს სერვისი შექმნას ბავშვებთან და იმისთვის, რომ ბავშვის ჯანმრთელობის უფლება და არასრულწლოვნის ჯანმრთელობა იქნას ზოგადად დაცული. და ჩემ საყვარელ მუხს მივადექი, მე-13 მუხლი, რაც ამბობს ბავშვის უფლება მართლმსაჯულებაზე, ხო? აი ბავშვს აქვს უფლება როგორც დამოუკიდებლად, ასევე მის მიერ არჩეული წარმომადგენლის მეშვეობით მიმართოს სასამართლოს თავისი დარღვეული თუ სადავოდ ქცეული უფლების აღსადგენად. მაგალითად, სამოქალაქო სამართალში საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსი გვეუფლება 14 წლის ასაკიდან შეუძლია ადამიანს ბავშვს მიმართოს სამოქალაქო სასამართლოს და მოითხოს თავისი დარღვეული თუ სადავოდ ქცეული უფლებების დაცვა. და აი თავარი მოთხოვნები, რასაც აყენებს კანონმდებელი, აი მართლა როცა საუბარია ბავშვის და მართლმსაჯულების ერთმანეთის დამოკიდებულებაზე, არის ის, რომ ნებისმიერმა პირმა, რომელიც არის ჩართული ბავშვთა მართლმსაჯულების განხორციელების პროცესში, გარდა იმისა, რომ ის სპეციალიზებული უნდა იყოს, ანუ სათანადო პროფესიული უნარჩვევები, კვალიფიკაცია უნდა გააჩნდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესე იგი ბავშვის ღირსებას პატივი უნდა სცეს უთუო და გარდუვალად, არაფრით არ უნდა დაარღვიოს თანასწორობის პრინციპი, თანაბარი მიდგომის პრინციპი, კანონის უზენაესობის პრინციპი და ესაუბროს ბავშვს მისთვის გასაგები და აღქმადი ენით, რომ გაიგოს ბავშვმა მისი ასაკის და განვითარების კვალდაკვალ რა მდგომარეობაში იმყოფება, სად არის და უხაშად რომ ვთქვათ, რა ხდება მის თავს მისთვის გასაგები ენით, რომ იყოს ეს აღქმადი და გაგებული. ბავშვს აქვს გარდა იმისა, რომ ანუ მართლმსაჯულებაზე უფლების გარდა, ბავშვთა უფლების კოდექსი ისეთ მნიშვნელოვანი უფლების დეკლარირებას ახდენს, როგორიც არის ბავშვის უფლება ინფორმაციის მიღებაზე, ინფორმაციის გაცვლაზე და ინტერნეტით სხვადასხვა საკომუნიკაციო საშუალებებით, ანუ უფლება იმისა, რომ კონდეს ინტერნეტთან წვდომა. აი შეიძლება ითქვას, რომ ესეთი მოდერნისტული თანამედროვე მუხლია და ნორმა არის აი ამ ჩვენი კოდექსისა, ბავშვთა უფლების კოდექსისა, რომელიც ამბობს, რომ ბავშვს აქვს უფლება ინტერნეტზე
ხელმისაწვდომობისა მობისა და ინტერნეტით თავისუფლ სარგებლობის უფლებისა. ცხადია რომ თანამედროვე სამყარო ჩვენი ფრო ტექნოლოგიები, ანუ ეს არის მნიშვნელოვანი უფლება და აი ამ უფლების რეალიზება, აი ამ უფლების დეკლარირება აუცილებლად სასიცოცხლოდ უნდა ყოფილიყო გაწერილი კანონმდებლის მიერ. ბავშვს აქვს ინფორმაციის მიღების უფლება, ბავშვს აქვს უფლება იმისა, რომ განვუმარტოთ მისი უფლებების და თავისუფლების შესახებ ინფორმაცია. და სხვადასხვა ნებისმიერი საღმზრდელო დაწესებულება, ნებისმიერი ის დაწესებულება, რომელიც საგანმანათლებლო საქმიანობას ეწევა, არ აქვს მნიშვნელობა ადრეული სკოლამდელი, ეს არის ჩოლობრი ზოგად საგანმანათლებლო სკოლა, პროფესიული აღზრდის დაწესებულებები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მათ აქვთ ვალდებულება, რომ ყავდეთ ადამიანი, რომელიც მათთან ყო ბავშვებს განუმარტავს მის უფლებებს, თუ რა უფლებები და ვალდებულები გააჩნია ბავშვს და პლუს ამას ყველას აქვს ვალდებულება იმისა, რომ მაგალითად სკოლებში უნდა არსებობდეს ისეთი ადამიანი, როგორც არის კოორდინატორი, რომელიც მყისიერ რეაგირებას მოახდენს ბავშვის საჩივართან დაკავშირებით, ბავშვის პრეტენზიასთან დაკავშირებით, იაი რაღაც უფლების დარღვევაზე მყისიერად იმოქმედებს და ასე შემდეგ. საგანმანათლებლო და ზოგადად დაწესებულების ესეთი დაწესებულებები ვალდებულნი არიან, რომ აი კონდეთ შიდა მექანიზმი, რასაკეთებენ ისინი, თუ შენიშნეს ბავშვის უფლების დარღვევა. როგორ უნდა განიხილონ ბავშვის საჩივარი, რა დისციპლინური ღონისძიებებს გაატარებენ ისინი ამა თუ დარღვევასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ანუ თვითონ სისტემა, მექანიზმი უნდა არსებობდეს ნებისმიერი საგანმანათლებლო დაწესებულების, ასე ვთქვათ, შიგნით, რომელიც აი ამ შეკითხვებზე გასცემს პასუხს, რომელიც იქნება გარანტი იმისა, რომ ბავშვის უფლებები იყოს დაცული. ძალიან მნიშვნელოვანია მე-18 მუხლი ბავშვთა უფლებების კოდექსისა და ეს მუხლიც ძალიან მომწონს და ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ესეთ კარგ რაღაცა უფლებას ადგენს ბავშვისთვის, რომ ესე იგი ბავშვს აქვს თამაშის უფლება. მე-18 მუხლმა აი ჩაწერა ესეთი რაღაცა, რომ ბავშვს აქვს თამაშის და დასვენების უფლება და ბავშვს აქვს უფლება მოითხოვოს სწავლას და თავისუფალ დროს შორის ბალანსის დაცვა. ანუ ეს მშობელს მოუწოდებს, რომ ანუ შენ იმდენად ბევრ აქტივობაში არ ჩართო ბავშვი, რომ მან დაკარგოს უფლება თამაშზე. ყველა ბავშვის გარანტირებული უფლება ის, რომ მას ჰქონდეს ბალანსი, ანუ ბალანსირებული იყოს როგორც მისი სწავლის და სხვადასხვა აქტივობებში ჩართვის დრო, ასევე ცხადია იმის დროც, რომ მას ჰქონდეს თამაშის უფლება. და სხვადასხვა სახელმწიფო ვალდებულებაც აიღო იმისა, აი მე-18 მუხლის შესაბამისად, რომ შეიმუშაოს ისეთი პროგრამები, რაც ხელს შეუწყობს აი ამ ბავშვის დასვენების და აი ამ უფლების რეალიზებას. და აი ბავშვის თამაშის უფლების განვითარების, ინფორმაციის მიღების, შეკრების და გაერთიანების უფლების, ინტერნეტ და ხელმისაწვდომობის უფლების, ღირსების, სიცოცხლის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი ამ უფლებების შემდეგ მე-19 მუხლში კანონმდებლობა მოგვცა ეგეთი უფლება არასრულ წონისათვის და ბავშვისთვის, როგორიც არის ბავშვის საკუთრება და მემკვიდრეობის უფლება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და აქ ცოტა დიდხანს შევჩერდები და თან მინდა რომ რამდენიმე ახალი პრაქტიკული ის ნიუანსიც განვიხილოთ, რაც ბავშვთა უფლების კოდექსში ძალაში შესვლის შემდეგ თავი ჩინა, ასე ვთქვათ, აი ამ საკითხებმა. პირველი, ბავშვის საკუთრების უფლება და მის საკუთრების და მემკვიდრეობის უფლება არის აღიარებული და არის დაცული, ეს არის კონსტიტუციური პრინციპი, ხო? ცხადია. პირველ რიგში საქართველოს კონსტიტუციიდან იღებს ეს უფლება, შეიძლება ითქვას საფუძველს და ეს ესე იგი, ბავშვს აქვს უფლება, რომ მისი ასაკის და განვითარების შესაბამისად ჩვენ ვიცით, რომ არასრულ წონას აქვს გარიგებების დადების უფლება. და ოღონდ სამოქალაქო კოდექსის ზოგადი ნაწილის დებულებებს თუ გავიხსენებთ ჩვენ, თუ რას ქვავს კანონმდებელი, რომ არასრულ წონებს გარიგებას, მას შეუძლია გარიგება დადოს კანონიერი წარმომადგენლის თანხმობით, ან ქვავაზობს განსხვავებულ შემთხვევას, როდესაც კანონიერმა წარმომადგენელმა შეიძლება მოიწონოს არასრულ წონის მიერ დადებული გარიგება და მესამე, ესე ვთქვათ, მესამე შტოა ამ გარიგებებში, რაც გულისხმობს იმას, რომ თუ არასრულ წონამდე განკარგა ის საშუალებები, მაგალითად ყოველდღიურად დედა მას აძლევდა, მამა აძლევდა 10 კვარცხს პირობითად და მან დააგროვა და აი ყოველდღიური ხარჯისთვის არსებული ფული გამოიყენა საკუთარი შეხედულებისამებრ, ასეთი გარიგებების მიმართ ის ითვლება, რომ ეს გარიგებები არის ჩვეულებრივ კანონიერი გარიგებები და ეს გარიგებები არ ბათლდება, ანუ კანონსაწინააღმდეგო გარიგებების რიგში ასეთი გარიგებები ჩვენ არ გვხვდება, ხო? და ახაც მე-19
მიმოხში ბავშვთა უფლების კოლექციისა კანონდებამა მოგცა ისეთი მოცემულობა, რომ ბავშვი შეიძლება ქონდეს თავისუფალი განკარგვისათვის თანხები, მას შეიძლება ქონდეს პლასტიკური ბარათი და გადაცემული თანხის ოდენობა კეთილი ნების საფუძველზე განსაზღვროს მშობელი, თუ რა ოდენობის თანხებს გადაცემს მშობელი არასრულ წონას თავისი ყოველდღიური გამოყენებისათვის. მაგრამ გვინდა გვახსოვდეს რა, რომ ბავშვის ქონების განკარგვასთან დაკავშირებით ნებისმიერი გადაწყვეტილება არ აქვს ამას მნიშვნელობა, ვინღებს ამ გადაწყვეტილებას, ბავშვის საუკეთესო ინტერესების შესაბამისად უნდა განხორციელდეს. ანუ თუ მშობელს უნდა რომ განკარგოს უძრავი ქონება, რომელიც ბავშვის სახელზეა რეგისტრირებული, ხომ შეიძლება, ხო? ანუ ან რაიმე მოძრავი ქონება, რომელიც მესაკუთრეც ოფიციალური მაგათეთ ავტოსატრანსპორტო საშუალება რეგისტრაციას დაქვემდებარებული ნივთია და შეიძლება იყოს არასრულწლოვანი, ან უძრავი ქონება. ან ბოლო პერიოდში ეხლახან წამოვიდა შეკითხვები ამ მიმართულებით საბავშვო ანაბარის გახსნასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრ პერიოდში მშობლები, ეს გავრცელებული პრაქტიკა იყო ხოლმე, რომ ბავშვებს უხსნიდნენ, ანუ ანაბარს და ხდებოდა გარკვეული თანხის დაზოგვა, მაგრამ რაღაც საყოფაცხოვრებო საჭიროებიდან გამომდინარე, თუ კი მშობელი გადაწყვეტა, რომ დაერღვია საბავშვო ანაბარის პირობა, მიდიოდა და ძალიან უპრობლემოდ ჩვეულებრივად ბანკში მიდიოდა და ძალიან უპრობლემოდ რომ ხელშეკრულება წყვეტდა ამ საბავშვო ანაბარს და თავისი თანხა, ასე ვთქვათ, რაც ბავშვისთვის იყო განკუთვნილი საბავშვო ანაბრიდან იღებდა თავისი გამოყენებისთვის და კონტროლს და მონიტორინგს იმისა, რომ მშობელი რა მიზნით იყენებდა ან თანხას, ცხადია რომ ამას ვერ აკონტროლებდა ვერავინ. ეხა ბანკის თანამშრომელი ვერ აკონტროლებდა იმას, რომ წაიღო ადამიანმა ან საბავშვო ანაბრიდან თანხა, ის რა მიზნით და რა მიზნობრიობით გამოიყენა, ამის კონტროლს და მონიტორინგს შემდგომში ვერავინ არ ახორციელებდა. მაგრამ აი ეხლა რაც განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა იმაზე, რომ ბავშვის საუკეთესო ინტერესების მიხედვით უნდა მოხდესო ბავშვის ქონების განკარგვა, აი ეხლა ძალიან ბევრმა კომერციულმა ბანკმა მათ შორის მიიღო გადაწყვეტილება იმაზე, რომ თუ კი მშობელს მოუნდება საბავშვო ანაბარის დარღვევა, მან სასამართლოს გადაწყვეტილება უნდა წარმოადგინოს. ანუ მშობელმა უნდა დაასაბუთოს მათ შორის სასამართლო გადაწყვეტილების დონეზე, ან სასამართლო გადაწყვეტილება დაადგინდეს ფაქტი იმისა, რომ ბავშვის საუკეთესო ინტერესებს ეხება ეს. რა შეიძლება იყოს ბავშვის საუკეთესო ინტერესი, ხო? მისი ჯანმრთელობის დაცვა, მაგალითად, განათლება, კეთილდღეობა, საფრთხეების უზრუნველყოფა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ აი ამ გადაწყვეტილების ფორმატში უნდა მოხდეს დასაბუთება იმისა, რომ ქონების განკარგვა ხდება, ბავშვის ქონების განკარგვა ხდება ერთადერთი მიზნით, რომ ისე კვლავ და კვლავ ბავშვის ინტერესები იქნას დაცული. და აი ამ კუთხით გამკაცრდა მიდგომა, გამკაცრდა რეგულაციები და ისეთი მარტივი ახალი იქნება ბავშვის ქონების განკარგვა და მათ შორის არ აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება უძრავი თუ მოძრავი ქონება, როგორც აქამდე იყო. ამ მიმართულებით კონტროლ და მონიტორინგი ჩემოკარგებო არის გამკაცრებული. შემდეგი უფლება, რაც ეს მინდა რომ ვისაუბრო, ეს არის ბავშვის ინტელექტუალური შემოქმედების უფლება. ცხადია, რომ აქ ჩვენ ბავშვის ინტელექტუალური შემოქმედების უფლება არის დაცული, არის აღიარებული, არის უზრუნველყოფილი და ბავშვის საკუთრების უფლება აი ამ ინტელექტუალური შემოქმედების პროდუქტზეც და ძირითადი უფლებები განმარტება, ძირითადი უფლებების დეკლარირება ამ კოდექსის მიხედვით, შეიძლება ითქვას, რომ თავდება ძირითადად აი ამ მიმართულებით, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი დანაწილი გვაქვს ჩვენ კოდექსში, რომ როგორც უკვე აღვნიშნე, შეიძლება რაღაც უფლება აქ კოდექსში მოხსენებული არ იყოს, მაგრამ ის მიზნად ისახავდეს ბავშვის კეთილდღეობის უზრუნველყოფას, ბავშვის საუკეთესო ინტერესების დაცვას და ასეთი უფლების არსებობას არ უარყოფს ეს კოდექსი. ბავშვს ძალიან მინდა თქვენი ყურადღება გაუმახლოს ისეთ საკითხზე, როგორიც არის არასრულწლოვნის და ზოგადად ოჯახის დამოკიდებულება და რატომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი. სპეციალური თავიც აქვს ამოსათმობილი ბავშვთა უფლების დაცვის კოდექსში და ესეთი რაღაცას, ესეთი იმპერატიულ მოთხოვნას აწესებს აქაც კანონმდებელი, რომ ბავშვს აქვს უფლება ცხოვრობდეს და იზრდებოდეს ოჯახში. და ნებისმიერი პირი, რომელიც არის პასუხისმგებელი ბავშვის აღზრდაზე, განვითარებაზე, საზოგადოების სრულფასოვან წევრად ჩამოყალიბებაზე და ასე შემდეგ, მშობელი, ანუ ვალდებულია ისე აღზარდოს ბავშვი, რომ აი ესეთი ტერმინები გვხვდება, აი როცა კითხულობთ ამას, რომ აი რა ვალდებულება აქვს მშობელს ბავშვთან მიმართებით, როგორ უნდა აღზარდოს მშობელმა ბავშვი, ხო? აი აღზარდოს ბავშვი მშვიდობის, ადამიანის ერთადერთი უფლებისა და თავისუფლების და აცვის პატივისცემით, სოლიდარობის პრინციპის გათვალისწინებით, შემწყნარებლობის იდეა უნდა იცოდეს ბავშვმა რა არის, აუცილებლად პატივისცემს სხვათა უფლებებს და თავისუფლებებს, იცოდეს და აცნობიერებდეს რა არის მისი უფლება და თავისუფლება, პატივისცემდეს სახელმწიფო, სახელმწიფო სიმბოლოებს, იცნობდეს საქართველოს, ანუ ძირითად კანონმდებლობას, მაინც სიმბოლოებს, ყოველ შემთხვევაში სიმბოლოებს უნდა იცნობდეს ეს, ანუ გარდ
გარდუალი ვალდებულება მშობლისა რომ აი ასე აღზარდოს ბავშვი ბავშვი უნდა იცოდეს რომ მას აქვს უფლება აქვს დაწყებითი და საბაზო განათლების მიღებისა და შემდგომში უკვე მისი სურვილია გააგრძელოს თუ არა განაგრძელოს თუ არა ესე ვთქვათ სწავლას და ბავშვმა უნდა იცოდეს რომ დაიცოს კულტურული მემკვიდრეობა გაუხდეს ბუნებრივ გარემოს ბუნებრივ რესურსებს და ასე შემდეგ და აი ამ ბავშვის და ოჯახის ურთიერთობის ნაწილში კანონმდებლობა არა ორაზროვნად პირდაპირ მოუწოდა მშობელს რომ ფიზიკური დასჯა როგორც ბავშვის აღზრდის მეთოდი არის დაუშვებელი არის აკრძალული არ შეიძლება არ დაიშვება ჩემო კარგებო ანუ ფიზიკური დასჯა როგორც ბავშვის აღზრდის მეთოდი და ეს დავით გურამიშვილის ის რა არის მეთოდები თუნდაც ეს ვირიულ გადახევა რო გავაკეთეთ რომ აი ცემით და რაღაც ეგეთი რაღაცებით ანუ აი პირდაპირ თქვა რომ ეგ მეთოდი არაფრით არ უნდა იქნას გამოყენებული ბავშვის აღზრდის პროცესში ზოგადი მიდგომა კოდექსისა და კანონმდებლობისა არის ის რომ ხელი შეუწყოს ბავშვის და ოჯახის ერთად ყოფნას და ბავშვის ოჯახისგან განცალკევება უნდა იქნას გამოყენებული უკიდურეს შემთხვევებში. ანუ რაღაცა სასწაულად უნდა ირღვეოდეს, ან ბავშვის უფლებები, ბავშვის ჯანმრთელობას, მის კეთილდღეობას, ფიზიკურ ფსიქოლოგიურ მდგრადობას, ან ამის სასწაულად არ უნდა ხდებოდეს, რომ ანუ იმდენად გაუსაძლისი მატერიალურ პირობები უნდა იყოს, რომ ანუ სასიცოცხლო ინტერესები ან დაადგეს კეთილ ნიშნის ქვეშ, ხო? ანუ ამ შემთხვევაში შესაძლოა სახელმწიფომ გამოიყენოს მისი რესურსი, მისი ადმინისტრაციული რესურსი და მოახდინოს ბავშვის განცალკევება ოჯახისაგან. ეს როგორც გითხარეს, არის ჩარევის უკიდურესი ღონისძიება, მაგრამ უნდა განხორციელდეს სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე. ანუ რას ნიშნავს ეს? მაგალითად, თუ სოციალური მუშაკი ხედავს, რომ ბავშვზე ძალადობას ადგილი აქვს, ან მაგალითად პოლიციის მუშაკი, ან მაგალითად ანონიმური შეტყობა, რომ დაიწყო მოკლევა ადმინისტრაციული უკაცრავად. პოლიციის კიფტი ოდიში აი უკიდურესი ღონისძიების სახით უნდა იქნას გამოყენებული ანუ საუბრობ იმას რომ თუ მაგალითად დღის წესრიგში დადგა საკითხი იმის შესახებ რომ ბავშვი უნდა იქნას გამოყენებული ოჯახისგან ამ შემთხვევაში სოციალური მუშაკი წერს შუამდგომლობას ანუ დასაბუთებას წერილობით დასაბუთებას იმისას რომ რა საფრთხის წინაშე დგას ბავშვი რომ ბავშვის ოჯახში გაჩერება არ შეიძლება იმიტომ რომ შეიძლება გამოუსწორებელი შედეგები დადგეს ისეთი გამოუსწორებელი შეოქცევადი ზიანი შეიძლება დადგეს სახეზე რომ ამას შემდგომში ვეღარ ავიცი ლებს თავიდან. ამიტომ სოციალური მუშაკი წერ შუამდგომლობას და ამ შუამდგომლობას წარადგენს დასამტკიცებად რაიმულ საქალაქო სასამართლოში. სასამართლოს აქ ჩემო კარგებო აქვს შემჭიდრებული ვადა. მოსამართლე არის ვალდებული რომ ამ შუამდგომლობის წარდგენიდან 24 საათის განმავლობაში იმსჯელოს რამდენად არის დასაბუთებული შესული შუამდგომლობა და აუცილებელია თუ არა აუცილებელია თუ არა, ანუ ბავშვის გაყვანა ოჯახისაგან. თუ სასამართლო თვლი ის წარდგენილ კისებულების საფუძველზე, რაც სოციალური მუშაკმა დაურთო თან ამ შუამდგომლობას, რომ აუცილებელია ჩარევა, ამ შემთხვევაში მოხდება ბავშვის გამოყვანა ოჯახისაგან და მისთვის ალტერნატიული ზრუნვის ღონისძიების განხორციელება. აქ თქვენ განსაკუთრებულ ყურადღებას გამამახვილებ შემდეგზე, რომ შესაძლოა სოციალური მუშაკი აი 24 საათის დაყოვნებას შეიძლება იყოს რაღაცა გამო ისეთი შედეგების მომტანი, რომ გამოუსწორებელი ზიანი დადგეს სახეზე. ამ შემთხვევაში კანონმდებლობა ესეთი დანაწესი მოგცა, ასე ვთქვათ, აი ადამიანებს სოციალურ მუშაკებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ ანუ შესაძლოა მოხდეს ესეთი რაღაცა, რომ სოციალურ მუშაკმა პოლიციელის თანდასწრებით უნდა აუცილებლად მიიღოს გადაწყვეტილება, რომ საფრთხის მყისიერებიდან და საფრთხიდან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტილება ბავშვის ოჯახიდან გამოყვანასთან დაკავშირებით, მაგრამ გამოყვანიდან 24 საათის განმავლობაში მას აქვს კანონისმიერი ვალდებულება, რომ მიმართოს რაიონულ საქალაქო სასამართლოს და სასამართლომ გამოვიყენებ ამ პრაქტიკაში მუშა ტერმინს, როგორც არის დააკანონოს აი მიღებული გადაწყვეტილების მართლზომიერება და მიღებული გადაწყვეტილების კანონიერება. თუ სასამართლო იტყვის, რომ არ იყო ისეთი საფრთხე, ამ შემთხვევაში ბავშვი უნდა დააბრუნდეს ოჯახში, მაგრამ თუ სასამართლო იტყვის, რომ დასაბუთებულია, სწორია, ანუ მიზანშეწონილია და კანონიერია სოციალური მუშაკის და პოლიციის მიერ განხორციელებული ქმედება, ამ შემთხვევაში ძალაში დარჩება შესაბამისად მიღებული გადაწყვეტილება ბავშვის ოჯახიდან გამოყვანასთან დაკავშირებით. თქვენი განსაკუთრებული ყურადღება უნდა მივაპყრო იმ გარემოებას, რომ დაუშვებელია ბავშვის ოჯახიდან გამოყვანა იმ მიზეზით,
რომ მატერიალური მდგომარეობის გამო, ან მაგალითად მშობელს არ აქვს ისეთი საცხოვრებელი პირობა, რომ მხოლოდ იმის გამო, რომ სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს მისი მოთხოვნების დაკმაყოფილებას, მაგალითად იმის გამო, რომ ბავშვი უნდა iPhone 12 და მშობელი ამას ვერ უზრუნველყოფს, ხო? აი ესეთი მიდგომა, რომ აი რაღაც სათანადოდ ვერ უზრუნველყოფს ბავშვის უფლებების დაცვას, პირობით, აი ამ ასეთი მატერიების გამო არ შეიძლება მოხდეს ბავშვის ოჯახიდან გამოყვანა, ჩამოკარგება. ან იმის გამო, ოჯახის და ბავშვის განსაკუთრებულ ერთმანეთისგან რომ შობელი ან შვილი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. აი ამ სტატუსის მიხედვით არ შეიძლება მოხდეს ბავშვის და ოჯახის განცალკევება ერთმანეთისაგან. ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩემკარგებო, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება ბავშვები, რომლებიც არიან ზრუნვის მიღმა დარჩენილები. ანუ ბავშვები, რომლებზედაც 24 საათიან სადღეღამისო ზრუნვას ვერ ახორციელებს მშობელი ან კანონიერი წარმომადგენელი ან აღზრდაზე პასუხისმგებელი მქონე პირი, დაისვას ასეთი ბავშვების უფლებები და კანონიერი ინტერესები, ხო? და რა უნდა გააკეთო სახელმწიფომ ამისთვის? რა მექანიზმი გააჩნია სახელმწიფოს იმისთვის, რომ ნაკისრი ვალდებულების ეფექტური რეალიზება მოახდინოს, ხო? აი ამ ბავშვის უფლება ალტერნატიულ ზრუნვაზე სპეციალური თავი აქვს ბავშვთა უფლების კოდექსში დათმობილი აი ამ საკითხს და ამბობს რომ სახელმწიფო არის ვალდებული როგორც უკვე მოგახსენეთ დროებითი ან ისეთი ბავშვები რომლებიც დროებით ან მუდმივად სამუდამოდ არიან მშობელთა ზრუნვის გარეშე დარჩენილები აი ამ ბავშვების განსაკუთრებული დაცვა განსაკუთრებული მხარდაჭერა უზრუნველყოს და ეს ბავშვები შეიძლება ანუ რა აღონისება შეიძლება გაატაროს ამისთვის ხო შეიძლება მაგათ მინდობითი აღზრდა იქნას გამოყენებული შეიძლება გამოყენებული იქნას გაშვილ და მოგონ ჩვენ ძალკე კანონი გვაქვს საქართველოსში ეს არის შულებსა და მიდობითი აღზრდის შესახებ საქართველოს კანონი რომელიც დეტალურ რეგლამენტაციას ახდენს იმისა შულება როდის როგორ ავითარებაში უნდა განხორციელდეს მიდობითი აღზრდის ვინ არის მიდობითი აღზრდის მშობელი როგორ როდის და ავითარებაში ხდება მიდობითი აღზრდით ბავშვების ასე ვთქვათ ხელშეკრულების გაფორმება მშობელსა და მიმღებულ მშობელს და სახელმწიფოს შორის და ასე შემდეგ რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს ეს ადამიანები და ასე შემდეგ და თვითონ როცა საუბარია ალტერნატიულ ზრუნვაზე, როგორც გითხარით, ეს არის უკიდურესი ღონისძიება და გამოიყენება იმ შემთხვევაში, როცა მინდობითი აღზრდა ვერ ხერხდება ბავშვების, ან როცა ჩვილა დააყვანა. და აი მინდა მივადგეს ის საკითხს, როგორიც არის ბავშვების მცირე ოჯახური ტიპის რეზიდენტული ზრუნვა. აი ახალი ტერმინი გვაქვს, ახალი, ნუ ეს კანონის დონეზე გაიწერა უბრალოდ, რომ თუ ვერ ხდება ბავშვის მინდობითი აღზრდაში იმ ბავშვის, რომელსაც არ მიმდინარეობს მუდმივ რეჟიმში 24 საათის განმავლობაში ზრუნვა, ხო? თუ ასეთი ბავშვის მინდობითი აღზრდით ვერ ხდება ვერც გაშულება და ვერც მინდობითი აღზრდის განხორციელება, ამ შემთხვევაში სახელმწიფო აქვს ვალდებულება, რომ მცირე ოჯახური ტიპის რეზიდენტული ზრუნვა განახორციელოს. ანუ მცირე ოჯახური ტიპის სახლებში, უხეშად რო ვთქვათ, სახლებში ხდება ბავშვების განთავსება, რათა აი მაგრამ მუდმივ რეჟიმში უნდა გვახსოვდეს ის, რომ ეს მცირე რეზიდენტული ტიპის საოჯახო სახლები ექვემდებარებიან მუდმივ მონიტორინგს სახელმწიფოს მხრიდან და იქ არის თუ არა დაცული ბავშვთა მაგათ კვებასთან დაკავშირებული საკითხები, უსაფრთხოებასთან დაკავშირებული, განათლებასთან დაკავშირებული, ანუ ისეთი ადამიანები არიან თუ არა ჩართული ბავშვთან კომუნიკაციაში, რომელსაც აქვს სათანადო პროფესიული უნარჩვევები, სათანადო კვალიფიკაცია, ამ ყველაფერს ჯანდაცვის სამხედრო სოციალური მომსახურების სააგენტო უზრუნველყოფს ამ ყველაფრის მონიტორინგს, ამ ყველაფრის კონტროლს. რაც მთავარია, აქ არის რისკი იმისა, რომ წამოვიდა ერთი პერიოდი, თუ ჩვენ წარსულ პრაქტიკას მოვიხილავთ, წამოვიდა ერთი პერიოდი ძალიან ცუდი მიდგომა იმისა, რომ ადამიანებს სურდათ მინდობით აღზრდაში მიეღოთ ბავშვები იმის გამო, რომ სახელმწიფოსგან ეს იყო ფულადი კომპენსაციის მიღების ერთ-ერთი შესაძლებლობა, ჩემოყარდებო. ანუ გარკვეულ სახელმწიფო რადგან და შემდგომში ძალიან ხშირი იყო ასე ფაქტები იმისა, როდესაც ბავშვი, რომელიც მინდობითი აღზრდით იყო გადაცემული, ეს მიმღები ოჯახი მას ამუშავებდა შრომით ექსპლუატაციაში აბამდა და პრაქტიკულად იყენებდა მას საკუთარი ბიზნესის რეალიზებისთვის, ან დანაშაული იყო ცალსახად სახეზე და აი ესეთი მანკიერი და მავნე პრაქტიკები რომ არ მოხდეს და ბავშვის შრომის გამოყენება რომ არ მოხდეს და ის არ იყოს ანუ საშუალება ვიღაცისთვის მატერიალური სარგების ან რაიმე ტიპის სარგების მიღებისა, აი ამის გამო სახელმწიფო ძალიან თქვა რომ მე მკაცრად დავამონიტორინგებ ამ საკითხს და ანუ შესაბამისად რეაგირებაც ამ მიმართულებით უნდა იყოს ადეკვატური და რეაგირებაც უნდა იყოს აუცილებლად
შესაბამისი. ანუ ალტერნატიულ ზრუნვაში და ასევე მცირე ტიპის რეზიდენტულ საცხოვრებელ სახლებშიც სახელმწიფო სტანდარტების შესაბამისი მიდგომა უნდა იყოს ბავშვებთან მიმართებით ნებისმიერ შემთხვევაში. სხვადასხვა ბავშვთა უფლებების კოდექსმა არ მინდა გამორჩეს ეს სიახლეც, ასეთა სხვადასხვა ოფის კამათისებისთვის საგანი იყო თავის დროზე, ესეთი რაღაცა, რომ ანუ ძიძების სავალ თითქოს და ძიძების სავალდებულო სერტიფიცირება შემოდიოდა. თუმცა დღეს არსებული რეგულაციების შესაბამისად ეს დანაწესი შემცირდა რა, ანუ ესეთი სახის ფორმულირება მიიღო, რომ ძიძების ნებაყოფლობითი სერტიფიცირება ჩამოყარგება, ანუ კანონმა თქვა, რომ შესაძლოა მოხდეს ძიძების განხორციელდეს ძიძების ნებაყოფლობითი სერტიფიცირება და სხვადასხვა ძიძეს აქვს უფლება იმისა, რომ სოციალური მუშაკითგან მიიღოს მხარდაჭერა, მიიღოს დახმარება, იგივე მეთოდთან დაკავშირებით, როგორი მუშაოს არასრულწლოვანთან, როგორ იყოს ჩართული მისი უფლებების, თავისუფლების მხარდაჭერის პროცესში და ასე შემდეგ. და ჩვენ მინდა იცოდეთ, რომ ეხა სავალდებულო წესით ეს ლიცენზირება არ აქვს, ნებაყოფლობითი ლიცენზირება არის ამ ეტაპზე ძიძეთან მიმართებით კანონმდებლის მიერ შემოტანილი სახელმწიფოს მხრიდან. განსაკუთრებული კიდევ თქვენ ცოტა ხნით შევჩერდები ისეთ საკითხს, როგორიც არის ბავშვის უფლება მართლმსაჯულებაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უფლება და ოდნავ რამოდენიმე წუთს დავუთმობ, ასე თქვა, ამ მიმართულებით. როგორც გითხარით, ორი კოდექსია, ცალკე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი და არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსის ნორმები გამოიყენება მაშინ, როდესაც სახესია კანონთან კონფლიქტში მყოფი ბავშვი, დაზარალებული მოწმე, ან თვითონ დაზარალებული არასრულწლოვანი და სისხლის სამართლის საქმეებზე, ანუ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსით, მაშინ, როდესაც სისხლის სამართლის საქმეებს სამართლ წარმოებული და ადმინისტრაციული სამართლ დარღვევები, ანუ ამ შემთხვევაში წარმოშობილი ურთიერთობის რეგულირებისთვის გამოიყენება ჩამოყარდება არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი. ხო, და რაც შეეხება ბავშვთა უფლებების კოდექსს, ან მაგათად თუ ჩვენ დავიცავთ, ვართ ადვოკატები და ვიცავთ ბავშვის უფლებას, იგივე ალიმენტთან დაკავშირებით ან ბავშვის საცხოვრებელი ადგილის განსაცხოვრებასთან დაკავშირებით, როცა მშობლები ვერთან ხვდებიან იმაზე, თუ ბავშვმა სად უნდა იცხოვროს და ისინი მიმართავენ სასამართლოს, რომ სასამართლომ განსაცხოვროს ბავშვის მუდმივი საცხოვრებელი ადგილი, ადვოკატი, რომელიც არ იქნება სპეციალიზებული ადვოკატთა ასოციაციის მიერ, რომ მას აქვს უფლება იმისა, რომ მიიღოს პროცესში მონაწილეობა, ის სპეციალიზაციის გარეშე ვერ მიიღებს ამ პროცესში მონაწილეობას და სამართლო ეტყვის ასეთ ადვოკატს, რომ თქვენ ბოდიშთ, მაგრამ ამ პროცესში ვერ მიიღებთ მონაწილეობას, იმიტომ რომ თქვენ არ გაქვთ სპეციალიზაცია მოცემულ შემთხვევაში და ამიტომ მას სავალდებულო წესი დაუნიშნავს ადვოკატს. ბავშვის უფლებების კოდექსის შესაბამისად ბავშვს როდესაც სურს, რომ წარმომადგენლის მეშვეობით იყოს დაშვებული პროცესში, ცხადია ეს, თუ მშობელს აქვს იმის უფლება, რომ ყავდეს ადვოკატი, ცხადია სახელმწიფო გარჩაერევა ეს მშობლის დისკრეცია, მაგრამ სურვილის შემთხვევაში, ან იმ შემთხვევაში, როდესაც ბავშვს არ ყავს მისი უფლების დამცველი, სახელმწიფოს, როგორც თქვენთვის არის ცნობილი, აქვს უფასოებული დახმარების სერვისი, ხო, ეგრეთ წოდებული რეესტრის ადვოკატები, ესეც პრაქტიკაში ხშირად ალბათ გაგიგიათ ეგეთი ტერმინი, ამ შემთხვევაში სავალდებულო წესით ხდება არასრულწლოვანის ადვოკატის დანიშნვა სასამართლო პროცესებზე, უფლებამდამცველის დანიშნვა, რომელსაც აქვს ვალდებულება, რომ ნებისმიერ საკითხზე გადაწყვეტილების მიღების დროს ბავშვის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე მიიღოს გადაწყვეტილება. ერთ გადახრევას გავაკეთებ არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსთან დაკავშირებით. იქ გვაქვს ერთი ასეთი ჩანაწერი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში, რომ თუ მაგალითად არასრულწლოვანს არ უნდა საჩივრის წარდგენა, მაგრამ მისი უფლებამდამცველი ადვოკატი მიჩნევს, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში აუცილებელია ამ საჩივრის წარდგენა, ეს საკითხი უნდა გადაწყვეტს ბავშვის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებითო. ანუ უნდა შეფასდეს, რა არის აქ, რა იქნება ბავშვის ინტერესებისთვის კარგი და ამის მიხედვით მიიღება გადაწყვეტილება, თუ მაგათად ინტერესთა დამცველი ადვოკატი მიიჩნევს, რომ საჭირო არის მოხდეს რეაგირება საჩივრის ან სარჩევის წარდგენა პირობით და ბავშვს არ უნდა ამის განხორციელება, ხო? იმიტომ რომ ჩვენ აქ კოლიზია გვაქვს, ერთი სხვა კანონმდებელი გვაუვალდებულებს, რომ ბავშვის აზრი მოისმინო და გაითვალისწინე რამდენად შესაძლებელია და მეორე სხვა თუ კი წინააღმდეგია, აქ ითქვა, რომ არა, რაც კარგი იქნება მის ინტერესებისთვის, იმ ტიპის გაწყვეტილება უნდა მიიღოს მოცემულ შემთხვევაში ადვოკატმა. მე მინდა, ხო, როცა ვსაუბრობთ ბავშვის უფლებაზე, მართლმსაჯულებაზე, ეს ვრცელდება არამხოლოდ სასამართლოში საქმის განხორციელების დროს, ასევე ადმინისტრაციული სამართლ წარმოების დროს საქმის განხორციელების დროს. ბავშვს აქვს უფლება ადმინისტრაციულ ორგანოში მასზე არსებული ჩანაწერები, მასზე არსებული ინფორმაციას გაეცნო საქართველოს კანონმდებლობით დადგენილ წესში შესაბამისად. მიიღოს ეს ინფორმაცია, რაც მასზე არის დაცული ამათ თუ იმ ადმინისტრაციულ ორგანოში.
მნიშვნელოვანი არის ის, რომ როდესაც მაგალითად რაღაც ტიპის პროცესი არის ან რაღაც საპროცესო მოქმედება ტარდება, აუცილებელია ამ დროს ბავშვს განემარტოს, რა როლი აქვს მას, რა ფუნქცია აქვს მას ამ კონკრეტულ საპროცესო მოქმედებაში. რა შედეგი შეიძლება მოხდეს, დადგეს მას შემდეგ, რაც ეს საპროცესო მოქმედება დასრულდება. მას უფლება აქვს, რა უფლებები წარმოშობა, ხომ არ აქვს შემთხვევით ვინმესგან, მათ შორის სახელმწიფოსგან ზიანის ან აღაურობის მოთხოვნის უფლება. ხომ არ შეუძლია დამხმარე სერვისებით სარგებლობის უფლება მაგალითად სახელმწიფოსგან და ასე შემდეგ. კონსულტაციები მუდმივ რეჟიმში უნდა მიმდინარეობდეს არასრულწლოვანთან და დაუშვებელია რაიმე ფორმით. მათ შორის მედიც საშუალებით, რომ როგორმე საჯარო გახდეს ბავშვის პერსონალური მონაცემები ან ისეთი დოკუმენტი, სადაც ბავშვის პერსონალური მონაცემები მიცემული. სადაც ბავშვის პერსონალური მონაცემები არის მითითებული დისციპლინური ზომის გამოყენებასთან დაკავშირებით, ანუ ამ ინფორმაციის, ანუ ეს ინფორმაცია დახურული ჩამოყარგებო, ანუ კანონი ამბობს, რომ ამ ტიპის პერსონალური მონაცემების გასაჭირობა არ უნდა განხორციელდეს არც შემთხვევაში, წინა შემთხვევაში დადგება იგივე პერსონალური მონაცემთა შესახებ და მოქმედი კანონებით გათვალისწინებული პასუხისმგებლობის ზომები. მულტიდისციპლინური მიდგომები უნდა არსებობდეს ყოველთვის, აი ძალიან ბევრი საკითხია, მაგრამ ჩვენ დროით სიმცირის და ამ ფორმატის გამო ცხადია ყველა საკითხს ვერ დავფარავთ და მინდა ვთქვა ესეთი რაღაცა, რომ რაც მნიშვნელოვანია და არაფთარმდა გამორჩეს, რომ სრულწლოვანი პირის მიერ თუ კი ბავშვთან დაკავშირებით არის ჩადენილი რაიმე ფორმით ძალადობის საქმე, ეს საქმეები სასამართლო მედიაციას და სასამართლო მორიგებას არ ექვემდებარება. ანუ თუ კი სრულწლოვანმა პირმა არასრულწლოვანთან ბავშვთან მიმართებით განახორციელა ძალადობა, კანონმდებლობა აკრძალა ამ საქმეებზე მედიაციის გამოყენება და მორიგება. ეს საქმე არსებითად უნდა იქნას განხილული სასამართლოს მხრით, არსებითად უნდა იქნას გაწყვეტილება მიღებული ისევ ბავშვის საუკეთესო ინტერესების გათვალისწინებით. და საინტერესოა, რომ თვითონ პროცესი, როდესაც იქნება ბავშვი ექნება კომუნიკაცია მოსამართლესთან, ადვოკატთან, სოციალურ მუშაკთან, ან მეურვე სამსახურის ორგანოს წარმომადგენელთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი კომუნიკაციის პროცესი არასრულწლოვანთან ყოველთვის უნდა მიმდინარეობდეს მეგობრულ გარემოში და აუცილებლად უნდა იყოს ან თავისუფალი დიალოგის სახით, ან თხრობის რეჟიმში უნდა მიმდინარეობდეს და მას არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ქონდეს პაექრობის დანიშნულება. პირიქით, მხარდაჭერი, უფრო მეტად ემოციური სიახლოვე კონტაქტი უნდა იყოს არასრულწლოვანთან, რომ აი არ შეექმნას მას, არ უნდა დაითრგუნოს არასრულწლოვანი ადმინისტრაციულ ორგანოებთან თუ საჯარო მოხელეებთან თუ სხვადასხვა თანამდებობის პირებთან კომუნიკაციის დროს. რამოდენიმე წუთით, აი ბოლო საკითხი, რაზეც თქვენს განსაკუთრებულ ყურადღებას გავამახვილებ, რამოდენიმე წუთით, ეს არის უბრალოდ ბავშვების დაცვა მავნეზე გავლენისაგან. ეს მნიშვნელოვანი საკითხია, ადრე ჩვენ ცალკე კანონი გვქონდა ამასთან დაკავშირებით, თუმცა ეს კანონი შემდგომში ჩამოყალიბდა გაუქმდა და დღესდღეობით შეიძლება ითქვას, რომ ბავშვთა უფლებების კოდექსში არის კონსოლიდირებული სახით თავმოყრილი ეს ნორმები, მაგრამ სანამ ამ საკითხზე გადავალ, არაფრით არ მინდა მხედველობდნენ გამორჩეს საკითხი, როგორიც არის ბავშვთა შრომა და ბავშვი უნდა იყოს დაცული ისეთი სამუშაოს შესრულებისაგან, რაც მას ხელს შეუშლის განათლების მიღებაში, რაც არის საზიანო მისი ჯანმრთელობისთვის, მისი აღზრდის განვითარებისთვის, საზოგადოების სრულფასოვან წევრად ჩამოყალიბებისთვის და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ წერა მისაუბრეთ აუნშენ, რომ შრომით იქმედით უნარი ინობა ზოგადად წარმოშობა 16 წლის ასაკიდან. 14-დან 16 წლამდე შეიძლება არასრულწლოვანთან ჩამოკარგებულება გაფორმდეს შრომითი ხელშეკრულება, ოღონდ იმ შემთხვევაში მხოლოდ თუ კი შეეხება სპორტს, ხელოვნებას, კულტურის სფეროში საქმიანობას ან და სარეკლამო საქმიანობას. ის შესრულებას ეს შეიძლება 14 წლამდე არასრულწლოვანთან დადებულ ხელშეკრულებას. დაუშვებელია არასრულწლოვანთან ისეთი ხელშეკრულების გაფორმება, რაც არის კავშირში სათამაშო ბიზნესთან, ღამის გასართობ დაწესებულებებთან, ეროტიკულ პორნოგრაფიულ პროდუქციის წარმოებასთან და ასე შემდეგ. აი სხვადასხვაშორის ასევე იგივე ალკოჰოლის, ნარკოტიკული ნივთიერებების, ტოქსიკური ნივთიერებების დაცვა, მავნეზე მავნე ნივთიერებებისგან დაცვა. ჩვენ ვიცით, რომ იგივე ადმინისტრაციულ სამართლდარღვევა არის, ხო? და 1000-ლერ დაჯერი იმას გამოიჭრის, მაგალითად იმ სავაჭრო ობიექტისთვის, რომელიც არასრულწლოვანს მიყიდის იგივე ალკოჰოლურ ნივთიერებას ან თამბაქოს
ხოი ადმინისტრაციულ სამართალთან დაყოვება ჩვეულებრივად კრიმინალიზებული არის ესა მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად ტრაფიკინგი რომ აკრძალულია სექსუალური შევიწროება ნუ ამ საკითხებზე მე არ შევჩერდები იმიტომ რომ ეს ისედაც არის ყოველთვის ცნობილი და არავის ანუ რაღაც ამატებით კითხვის არ წარმოშობს ასე ვთქვათ ანუ ეს საკითხი და ერთი მნიშვნელოვანი ნიუანსია ეს ბავშვთა უფლებათა კოდექსი და არ არის გათვალისწინებული თუმცა მინდოდა გვეთქვა რომ მინდოდა მეთქვა თქვენთვის რომ აი ძალიან ხშირია შემთხვევა ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით როდესაც მაგალითად მოძალადესთან მიმართებით პოლიციის მხრიდან ან სასამართლოს მხრიდან ხდება შემაკავებელი და დამცავი ორდერის გამოწერა ხო და მაგალითად მოძალადეს აეკრძალება მსხვერპლთან მსხვერპლის შვილთან მიახლოება სამსახურთან მისვლა მის ამუშავო ადგილთან მისვლა და სხვადასხვა ღონისძიებები რაც მოქონდი კანონმდებლობით არის გათვალისწინებული ამ შემთხვევაში მაგალითად თუ პირობითად წარმოვიდგინოთ ეს შემთხვევა მაგალითად ოჯახში ძალადობის გამო მეუღლე მამაკაცის აქვს მოძალადის სტატუსი ცოლის მიმართ და თუკი ბავშვი შეესწროა ამ ძალადობის ფაქტს მას ავტომატურ რეჟიმში ჩამოკარგება ენიჭება მსხვერპლის სტატუსი ანუ ბავშვი სარგებლობს მსხვერპლის სტატუსის მას აქვს სრული უფლება იმისა რომ ისარგებლოს იმ სარეაბილიტაციო თუ ყველა მხარდაჭერის პროგრამით რაც სახელმწიფოს მიერ არის შეთავაზებული ძალადობის მსხვერპლებისათვის ერთი რაღაც და არ მინდა გამოვრჩეს ეს კანონი ბავშვთა უფლების კოდექსი თითქმის მთლიანად არის კანონი ძალაში შესული და მოქმედებს გარდა 61 მუხლისა. რა წერია 61 მუხში, რომელიც 2022 წლის 1 იანვრიდან შევა ძალაში და ამოქმედდება. ანუ 2022 წლის 1 იანვარზე გადავიდა 61 მუხლის მოქმედება, რომელიც გაგვიწერს და გვეუბნება ესეთ რაღაცას, რომ მაგალითად არასრულწლოვანი დაზარალებული, ან არასრულწლოვანი მოწმე, არასრულწლოვანი ძალადობის მსხვერპლი ბავშვი, რომელსაც დანაშაულის გამო ან ძალადობის გამო რაღაცის გამო მიადგა ზედა მას აქვს სტატუსი იმისა, რომ იყოს დაზარალებული მას სახელმწიფოსგან, ანუ დაგვერდით, ბავშვ სახელმწიფოსგან აქვს კომპენსაციის მოთხოვნის უფლება. ფულადი ან ზღაურების მიღების უფლება გააჩნია სახელმწიფოსგან. და ეს 61 მუხში გაწერა ეს კანონმდებლობა, ეს ესეთი დათქმა, ასე ვთქვათ და აი ამ მუხლის მოქმედება, ეს მუხლი ამოქმედდება 2022 წლის 1 იანვრიდან. ანუ ცხადია ეს თავის მხრივ განაპირობა და გამოწვეული გახდათ იმით, რომ სახელმწიფოს დღეის მდგომარეობით არ ქონდა ბერკეტი იმისა, როგორც ჩანს ფინანსური მათ შორის, რომ შესაბამისი პროგრამებით ან ბიუჯეტიდან მომხდარიყო თანხების გათვალისწინება და ასე შემდეგ და ამიტომ მოხდა ცუდია რომ გადავადება მოხდა, მაგრამ იმედოვნოთ რომ 2022 წლისთვის ჩვეულებრივად ეს უკვე იქნება აქტიური ნორმა და ძალადობის მსხვერპლები შეიძლებაა ამ მიმართულებით ბიუჯეტიდან თანხების მიღებას. ძირითადად ძალიან მოკლედ მე თქვენთვის მინდოდა ამის თქმა, ეს არის ძალიან დიდი საკითხი და ერთად ამ ფორმატში ცხადია რთულია რომ ყველა საკითხზე ვუპასუხო, თუმცა თუ რაიმე შეკითხვები გაქვთ ან რაღაც ისეთი საკითხი რაც თქვენთვის არის საინტერესო, მათ შორის ბავშვთა საქმების განხილვასთან დაკავშირებით მაგალითად სასამართლოში, ძირითადად სამოქალაქო და ადმინისტრაციულ სამართლის მიმართულებით მუშაობ, შევეცდები რომ თქვენ შეკითხვებს ვუპასუხო. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ანა, ესეთი საინტერესო და ინფორმაციული შეხვედრისთვის. ბავშვთა უფლებები ზოგადად ისეთი სენსიტიური თემა არის თან საუნივერსიტეტო სივრცეში უფრო ნაკლებად გვაქვს შეხება და ალბათ ამ მიმართულებითაც ძალიან საინტერესო იყო უამრავი რაღაც შევიძინე მე პირადად. ბავშვებს თხოვ თუ აქვთ რაიმე სახის კითხვა ან გავსი რა მე ჩატშიც დაწერეს რამოდენიმე ბოლო კითხვას ხედავ ეხლა წაგიკითხავთ ან თუ გნებავთ თქვენს გახსენით როგორც ხო მეც გავხსნით ან რომ ალბათ დანარჩენ მონაწილეებს და მსმენელებს თუ სურთ რაიმე სახის კითხვის დასმა ჩათის ფორმატში რომ გავაკეთოთ ინტერაქტივი თუ არა მაშინ აი გავცეთ პასუხი და დავემშვიდო. კი, ანუ პირველი შეკითხვა რაც მომხდა, წავიკითხე, რა განსხვავება ბავშვთა უფლების კოდექსსა და არასრულწლოვანთა დაცვის კოდექსს შორის თქო. ხო, ძალიან კარგი შეკითხვა და მადლობა ამ შეკითხვისთვის, ალბათ აქედან უნდა დამეწყო. რა განსხვავება ამ ორ კოდექსს შორის? პირველი, ესე იგი, არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსი 2015 წელს მიიღე და ვრცელდება ან სისხლის სამართლის საქმეების წარმოებაზე და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევების საქმეების წარმოებაზე. ანუ თუ მაგათაც წვრილმან ხულიგნობას ჩაიდეს უნდა იმოქმედოს არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსმა და არა ბავშვის უფლებების კოდექსმა მიხედვით და ეს კოდექსი ვრცელდება სამოქალაქო საქმეების ადმინისტრაციული წარმოებისას შესაძლოა წარმოება სისხლის და სამართალდარღვევების საქმე.
ცელდება. ძალიან დიდი მადლობა. თუ კითხვები არ აქვთ ბავშვებს, შეგვიძლია. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. ესეთი საინტერესო ინტერესო და ახალი ინფორმაცია შევიტყე და მაინტერესებს ბოლოს საკითხთან დაკავშირებით კომპენსაციაზე საუბრობდი და თუ შეიძლება რომ უფრო მეტად დეტალურად და სიღრმისეულად განვითაროთ, რომ ანუ რაც მოესწრება მაგალითად ვინ მართავს კანონიერი წარმომადგენელი ვადებთან. ხო, აი, ძალიან საინტერესო საქმე. მადლობა ამ შეკითხვისთვის. ეს საკითხი ძალიან აქტუალური გახდება და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ისეთი ტენდენცია არის, რომ სამწუხაროა თუ არ ვიცი როგორ არის, მაგრამ რაც ესეთ ფულადი კომპენსირების საკითხს შეეხება, ყოველთვის იწვევს საზოგადოების მხრიდან ეს ბუნებრივია და ლოგიკურია დაინტერესებას და მით უფრო აქ არის საუბარი, აი, როდესაც არასრულწლოვანს აქვს დაზარალებულის ან ძალადობის სტატუსი. მოდი ახლა აქამდე ჩავშალოთ. როდესაც აქვს არასრულწლოვანს დაზარალებულის სტატუსი, ხო? მაგალითად, მაშინ, როდესაც არსებობს სისხლისამართლის საქმეზე კანონიერ ძალში შესული განაჩენი, სადაც წერია, რომ ბავშვი არის დაზარალებული. ანუ განაჩენში, ან პროკურორმა მიიღო დადგენილება, სადაც ამ ბავშვს აქვს დაზარალებულის სტატუსი, ხო? დოკუმენტი, ანუ მტკიცებულება შევქმნით, რომ აგეთი ესეთი რაღაც არსებობს, ან განაჩენი კანონიერ ძალაში შესული, ან პროკურორის მიერ მიღებული დადგენილება დაზარალებულად ცნობის თაობაზე, ან მტკიცებულება სახეზე არის. ან შესაძლოა ეს იყოს მაგათა ჩემაკავებელი ორდერი ან დამცავი ორდერი ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით, სადაც ჩანს, რომ ანუ ბავშვი არის ძალადობის მსხვერპლი. როდესაც ასეთი მტკიცებულებების საქმეზე შეიკრება და მხოლოდ ეს დოკუმენტები ხო არ ექნება მოწმების ჩვენებები, ანუ სხვა შეიძლება ნივთიერი დაწერილობითი მტკიცებულებები არსებობდეს და ასე შემდეგ. და აი 61 მუხლმა შექმნა ჩემო კარგებო მატერიალური საფუძველი იმისა, რომ თუ კიო შენ იქნები დაზარალებული ან ძალადობის მსხვერპლი არასრულწლოვანიო, სახელმწიფოსგან გექნება კომპენსაციის მიღების უფლებაო. მხოლოდ ეს ჩაწერა ჯერჯერობით დარგობრივ კანონებში, მათ შორის საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში, ცვლილება შეტანილი არ არის, ეს როგორ განხორციელდება, ხდებით? ანუ რაიმე სპეციალური თავი ამ მიმართულებით ჯერჯერობით დამატებული არ აქვს. თუ კანონდებელი აქ ცვლილებას არ შეიტანს, მაშინ ჩვენ ზოგადი წესის მიხედვით ხელმძღვანელებთ, ანუ შევაფასებთ ზიანს, დავუფრთავთ მტკიცებულებებს, მოპასუხეთ თუ აქ წერია რომ სახელმწიფოსგან მოქვს მოთხოვნის უფლება, იმ შემთხვევაში, როცა სახელმწიფო ბიუჯეტისგან ვითხოვთ ჩვენ თანხის დაკისრებას, მოპასუხე მხარეთ ყოველთვის გამოდის ჩემო კარგებო საქართველოს ფინანსთა სამინისტრო. რატომ? იმიტომ რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან და სახელმწიფო ხაზინიდან თანხის გასვლაზე პასუხისმგებელი ორგანო ჩემო კარგებო არის საქართველოს ფინანსთა სამინისტრო. შესაბამისად, მოპასუხე მხარეთ ყოველთვის იზრდება ხოლმე. თუმცა ეს არის ჩემის ალბათო ხედვა, იმიტომ რომ ჯერჯერობით როგორც გითხარით, გარდა 61 მუხლისა, დარგობრივ კანონმდებლობაში ცვლილება ამ მიმართულებით შესული არ არის, თუ არ შევა, აი ამ მიმართულებით განვითარდება მსჯელობა და სხვათა შორის ამ კატეგორიის საქმეებზე არ გამოირიცხება ისიც, რომ სახელმწიფო ბაჟისგანაც გათავისუფლდეს დაზარალებული, იმიტომ რომ ქალთა ძალადობის მიმართ ძალადობის საკითხებზე ჩვენ გვაქვს კანონში დათქმა, რომ ისე განიხილება ამ კატეგორიის საქმეები, რომ სახელმწიფო ბაჟის გადახდა მხარეს არ უხდება. რა შეეხება კონკრეტულად კომპენსაციის თანხას და ოდენობას, ეს ჯერ კანონით დადგენილი არ არის. ჩემი ალბათობით, ჩემი ფარაუდით აქ მარჟაც არ ექნება დადგენილი. ყველა შემთხვევა შეფასდება ინდივიდუალურად და მიყენებული ზიანს შეაფასებს საქმის დამხმარე მოსამართლე საქმეში არსებული ფაქტობრივი გარემოებების გათვალისწინებით. ჩემი აზრი გახლავთ ასეთი. ძალიან დიდი მადლობა მომწურავი პასუხისათვის. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ანა, კიდევ ერთხელ იმედი მაქვს, კიდევ შევხვდებით და სხვა ფორმატშიც გვექნება ურთიერთობა. ბედნიერ ახალ. მადლობა თქვენ, მე ყოველთვის ვარ მზად თქვენთან თანამშრომლობისთვის, თუ თქვენ რაიმე სხვა თემებიც დაგაინტერესებს, სადაც ჩათვლით, რომ მე შეიძლება რაღაც მქონდეს გამოცდილება რაიმე მიმართულებით, მე ნებისმიერ დროს შემიძლია რომ ასეთ ფორმატში მქონდეს თქვენთან ურთიერთობა და კომუნიკაცია. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. ბედნიერი ახალი წელი ყველას. თქვენც ასე. გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით. ჯანმრთელობას და უსაფრთხოებას გისურვებთ.